ხდება? კრიზისული მდგომარეობა და მოგივიდეთ ეგეთი რაღაცა. თუ ესეთი რამე გაქვთ და ფიქრობთ, რომ კრიზისული მდგომარეობები შეიძლება მოხდეს, თუ ეს აკაკთ, ჯობია რომ აი წინ სამი ზნია, ის წააქლებოთ რა. იმიტომ რომ წაგართამებენ და ერთ ადგილზე რომ დაგიწყებენ ამის ტრიას, უარ გეტკინოთ. ანუ ეს ამის იმედი არ აქვს გქონდეთ, რომ რაღაცა მაქვს. და ეხლა უბედურობა ისე რომ საერთოდ კაი, მოდი აბა ვნახოთ ამას რა მოვიდა. ტყვიას აქვს დარტყმული. შეხედეთ? გილზა. დაარტყა. პისტოლეტის ბრალი არ არის, ხო? არ გავარდა. მოდი ვცადოთ სხვა. გადავტენოთ. გაისროლა.